სად მოდიოდნენ რა უნდა ენახათ და ანუ ჩვენი ანები დაახლოებით 2 თუ 3 კაცი შეიყვანეს შიგნით ძეგლში ოღონდ ისეთი გზებით რომ მათ არ ენახათ რეალურად რა ხდებოდა ძეგლზე მე არ მესმის რატომ არ იცის ძეგლთა დაცვის რატომ არ იცია ძეგლთა დაცვაში რომ ამ ამბის შესახებ იმიტომ რომ ეს იცოდა ნამდვილად კულტურის მინისტრმაც და ეს ამბავი იცოდა მარგიშვილმაც და გარდა ამისა გადაღებული კადრები არის ეს კადრები ჩვენი გუში გადავეცით ეს სამს რაც იყო უკვე ეთერში გასული. საკვისი არ არის მარტო ერთი ძეგლი, ეს არის ზოგადად სიმპტომი იმისა, რომ ქვეყანა სახელმწიფო მიმართავს ძალიან არქაულ მეთოდს, ძალიან ძველს და არათანამედროვეს, არაცივილურს, თუმცა კულტურას წირავს ეკონომიკურ ინტერესებს. მაშინ როდესაც კულტურა შეიძლება ეკონომიკური ინტერესებისთვის სწორედ რომ კულტურის განვითარება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და გრძელვადიანი სარგებელი მისცეს საზოგადოებას. დღეს თუ საზოგადოება არ გამო სწორედ ის ვერ შედგება როგორც სამოქალაქო საზოგადოება. დღეს თუ საზოგადოებამ არ თქვა რა არის მისთვის ფასეული, რაზე დგას მისი იდენტობა, მაშინ ეს საზოგადოება დარჩება სათხეგრძელოების და ფსევდოტრადიციების ამარა. იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ვთქვით ჩვენ ვინ ვართ და რა გვინდა და მაშინ ის რომ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ევროპული ოჯახის საზოგადოების ნაწილი, ის რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ განვითარებული ქვეყანა, ეს ყველაფერი დარჩება სიტყვებად, იმიტომ რომ განვითარებული საზოგადოება დგას თავის კულტურაზე და ისტორიაზე და იმ შეგნებაზე, რომ ადამიანის საზოგადოების და ერის ისტორია არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ განვითარდეს. ეს არ არის მარტო წარსულის დაცვა. ეს არის გარკვეული მომავლის პერსპექტივის ქონის შანსი. და უბრალოდ შეთანხმება იმისა თუ რა ტიპის საზოგადოება ვართ ჩვენ. ჩვენ გვინდა ვიყოთ ცივილური ერი, რომელიც თავის სამოქალაქო ფასეულობებზე პრინციპებზე დაყრდნობით შევა დიალოგში სხვა საზოგადოებასთან, თუ ჩვენ ვართ მომხმარებელი რა ცხოველური საზოგადოება, რომელიც წიდის ყველაფერს, იმიტომ რომ რომელიღაცა პოლიტიკური ელიტის ჯიბეში ცოტა გამსხვილდეს ფულის რაოდენობა. დღეს აი ეს საზოგადოებას გავართ ძალიან ბრუტალურ საზღვარზე. გამოსავალი რა არის? რა შეიძლება მოიმოქმედოს საზოგადოება ამ სიტუაციაში? საზოგადოება შეიძლება ძალიან დაღლილია სხვა ბევრი ყოფითი პრობლემით, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ პირველ რიგში უნდა გამოცოცხლდნენ პროფესიონალები. ეს არის მათი გადასაწყვეტი, ჩვენი გადასაწყვეტი, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რასაც ვემსახურებით, რასაც ვწავლობთ და რაც გვევალება ჩვენი პროფესიით, რომ საზოგადოებას გავაგებინოთ და შევუნახოთ და შევუნარჩუნოთ კულტურა განვითარებისთვის და არა უბრალოდ რომ ვიცავთ მემკვიდრეობას, რომ ძალიან მაგრები ვართ და რომ ძალიან ძველი ერია. ეს შეიძლება დარჩეს მართლაც სიტყვების და სათაგრძელოების ამარა, თუ ჩვენ დღეს არ დავიცავთ აი ამ პრინციპს. დღეს საყდესი პრინციპია და არა ერთი ძეგლი. რაცობაში ხურათ კულტურის მინისტრი ოდიშარია, რომელმაც ჩვენი რომაცი გარშემო ვერ გაბედა, ეს არის სამარცხვინო, ეს არის მისი ინსტრირება და მოუწოდებთ ხელისმიერად ბაჭოვის ერემიას გარიგაშვილს უზრუნველყოს საკუთარი ოლეულების შესრულება და პოსტის ვალუტების აღსრულება ეკონომიკურ და არა იმპორტის ინტერესების დაფარვა.